სამოგზაუროდ წამოსული ადამიანები, რომლებიც ომის შემდეგ სახლში დაბრუნებას ვეღარ ახერხებენ, ოჯახები, რომლებმაც სამშობლო ომის დაწყების შემდეგ დატოვეს საქართველოში, მრავლად შეხვდებით უკრაინელებს, რომლებიც ახლა ყველაზე მძიმე და რთულ პერიოდს გადიან. ათასობით კილომეტრით დაშორებულები საკუთარ ოჯახთან და მეგობრებთან ადევნებენ თვალს მოვლენების განვითარებას. ამჯერად გაგაცნობთ ორი ოჯახის ისტორიას, რომლებიც თბილისში ცხოვრობენ. ანა ნოათებაგაშვილის და გიორგი კოკაიას სიუჟეტი ვნახოთ. Персонажებით, მუსიკით და კოსტიუმებით მოზარდ მაყურებელთა თეატრის სცენაზე ჯადოსნური ზღაპარი გაცოცხლდა. Სპექტაკლს განსაკუთრებული მისია აქვს. ნიკიტას, ლევანს და ტრისტანს 2 საათით უნდა დაავიწყდეთ, რომ მათი მშობლიური ქალაქები უკრაინაში ახლაც იბომბება. Санам ამ ისტორიას ბედნიერი დასასრული ექნება, მანამდე უკრაინული ოჯახების დილა ქართულ რეალობაში ასე იწყება. Მოვალეობები გადანაწილებულია, საქმე ყველასთვის მოიძებნება. Светлана საქართველოში ოჯახთან ერთად ზამთრის კურორტზე დასასვენებლად 19 თებერვალს ჩამოვიდა. We spent 4 days for skiing. 4 დღეს რეალეთ, შემდეგ კი ომი დაიწყო. Თავს ძალიან ცუდად ვგრძნობთ, რადგან სახლში დაბრუნება შეუძლებელია. Ძალიან გვიჭირს იმის ყურება, რაც ახლა უკრაინაში ხდება. Უკვე 2 კვირაა ამ სასტუმროში ვართ და მოუთმენლად ველით ომის დასრულებას და სახლში დაბრუნებას. Ერთადერთი, რაც სამშობლოსგან დაშორებულებს, შვებაზღვრით ახლობლებთან მუდმივი კონტაქტია. თუმცა ეს ყოველთვის მარტივად არ გამოდის. Ჩემი მეუღლის დედა ცხოვრობს ქალაქ დერგატში. Იქ არ არის ელექტროენერგია და არც სატელეფონო ანძები. Უკვე დიდი ხანია მასთან კონტაქტს ვერ ვახერხებ და არ ვიცით როგორა. Იქ რუსები არიან. Надо 2 человека вставить там 5 шиферин, потому что побило на крыше 5. Солнце так низ წინ გაიგეს, რომ მათი სახლი დაიბომბა და თითქმის განადგურდა. ხედავთ, რამდენად ღრმა და ატყუები ოთახშიც. დაზიანებულია სახურავი და ფანჯრები. თუმცა ბევრი სახლი, მაგალითად ეს, ბევრად უარეს დღეშია. თითქმის აღარ არსებობს. გვაქვს სახლი და საჭმელი, რისთვისაც დიდ მადლობას ვუხდით ქართველ ხალხს. ისინი ძალიან კეთილები არიან. არც კი ველოდით. უბრალოდ არ ვიცოდით, რომ ასეთი დახმარება შესაძლებელი იყო. მათი პასუხი კითხვაზე, რა სჭირდებათ ახლა, ეს არის. დამთავრდეს ომი, რაც შეიძლება მალე, რადგან ყოველ საათში იხოცებიან ადამიანები, ბავშვები უკრაინაში. ისინი ხოცავენ მშვიდობიან მოსახლეობას, ესვრიან საცხოვრებელ კორპუსებს. ეს საშინელება. დაასრულეთ ეს ომი, რაც შეიძლება სწრაფად. ამავე სასტუმროში ცხოვრობს მარია 2 შვილთან ერთად. ისინი ხარკოვიდან ომის პირველივე დღეს წამოვიდნენ. ვლადიკავკაზის გავლით წამოვედით. ჩემი ქმარი საქართველოს მოქალაქეა, აქ სწორედ ამიტომ ჩამოვედით. ახლა მას ველოდებით. როცა ჩამოვა, გადავწყვეთ, როგორ გავაგრძელოთ ცხოვრება საქართველოში. ჩემი ოჯახი ამ ყველაფერს მეორედ გადის. ჩემი მეუღლე აფხაზეთიდან დევნილია. როცა იქაურობის დატოვება მოუწია, ჩემი უფროსი შვილის ასაკის იყო. ბევრი იშრომა ყველაფრის ახლიდან დასაწყებად უკრაინაში. ახლა კი იგივე ხდება. მისთვის ეს ყველაფერი კიდევ უფრო რთულია. Თბილისში, ისევე როგორც უკრაინაში, ახლა თოვს. ამ ადამიანებს კი, რომლებსაც ათასობით კილომეტრი აშორებთ სამშობლოს, მხოლოდ ერთი რამ სურთ: რაც შეიძლება მალე და ისევ შეძლონ საკუთარი სახლის ფანჯრებიდან უკრაინის თოვლიანი ხედების ნახვა. ასევე გუნდაობა ეზოში და მშვიდი ცხოვრება. ზუსტად ისეთი, როგორიც სულ ცოტა ხნის წინ ჰქონდათ.